Mașase mă gesta lumea dacă ați să cam zipul lui este de secundi. Adrenalina. Cum roba Sicilita sena Cosmos pariena Ucue atipelia Cum robis Arquez la repatera Mașuci da itera Este simhera Ცხონებული ბაბუა ჩემი მნარი ბაბნიკი კაცი იყო ჯოჯოხეთში ეშმა გვაუთხრა შენგან არ ვიყვა ხა ორსულა შენგან ხედისე იცო გივი სიხარულიძის მამალი დედლებს ჯერ ლექსებს თუ გითხავს და მერე ჩინჩლავს სტომეხ მაგარიკამ ჯეტიაში მანქანის გაზზე გადაყვანის კოდი იცის Marihuana-s maqvarulma arhitektorma Batumshi yustitsiis sakhli gakhrida. Terjolis jaridan ori biji datova. Sopel qualitis gamgebels imkhelas shushis toeliak shigli politsiis shenoba gakhsnes. Ქუთაისელი პილოტი მეზობლების გულის გასახედგად ეზოში აყენეს თვითრინავს. კომბლე ცხრების სახლში ისეთი შეშინებელები დაბრუნდნენ სანამ კომბლე წვერი არ გაიპარსა არც ერთ ბიეკარა. ბიძინა ივანიშვილის ბებია ტყემლებს ჯეკ დენიელსის ბოთლებში ასხამს. Ეხლა კი ჩვენი სიტუაციები, მოდი ნახოთ. Პირველი სიტუაცია ბიზნეს ლედი სხვადასხვა ქალაქებში. ბიზნეს ლედი. Ალიო, გამარჯობა. თანხა რომ არ დამეკარგოთ, თუ შეიძლება, გამიყენეთ ანგარიში და გადამიტანეთ სხვა ბანკში. მოდი ნახოთ ბიზნეს ლედი მოსკოვში. Ალიო, გამარჯობა. თანხა რომ არ გამეყინოს, თუ შეიძლება, გადამიტანეთ სხვა ბანკში. Და ბოლოს, მოდი ნახოთ ბიზნეს ლედი ჩვენთან ქუთაისში. Აგი არა, აქ სანდო გადავიტანოთ მეორეში. მოდი ნახოთ ქალის გასვენება, რომელიც 16 კაცთან სექსის დროს გარდაიცვალა. ესე იგი, შალვა. დიო. ძალიან ცუდი ამბავია, ძალიან. მომისწრე. ესე იგი, ხო, ყველაფერი. ყველაფერი, აა, ხო. ძალიან ბევრი ხალხი მინდა სხვა გასვენება, შალვა. ბიჭო. შენი ხმალი შემიგი. არ შეურცხეთ. მოდი ნახოთ როგორ გებულობენ გოგოს გებულობენ გოგოს ნომერს სხვადასხვა ქვეყნებში მოდი ნახოთ როგორ გებულობენ გოგოს ნომერს ამერიკაში აჰა ჰალო გალ give me one number აა спасибо Упро საინტერესო გრამატიკით მოდინახოთ მოსკოვში. Здравствуй, девочка. Да. А, твой номер? Вот. А, спасибо. Да. Да, მოდინახოთ როგორ გებულობენ გოგოს ნომერს ჩვენთან ქუთაისში. აი მე ანგარიში აღარ მქონია ჩავრიცხოთ. ძალიან უცნაური და საინტერესო, მოდი ნახოთ კოტე ყუბანეიშვილი და რითმა ხვდებიან ერთმანეთს. ოპა! ჯვრის წერა სხვადასხვა ქალაქებში, ჯვრის წერა ბერლინში. Ach, die Schweinen breinen Finnen gut, Sophie. Ja. Ach, die Schweinen breinen Finnen gut, Bastian. Ja. Modi nachot, du bist ein Paris. Jette te trois, c'est la parva, Sophie. Oui. Jette te trois, c'est la parva, Manuel. Oui. Double dos, modi nachot, du bist ein Chuentan, Kutaisch.
Ketevan, Tanakhmakar Tsolat Kahwe, Davids. Diah. David, Tolat, Tanakhmakar Tsolat Moikwano Ketevani. Ratkamunda. Esegi Rahtevaha, Pisa Hotsis as Antil Bos, Major Evita Shemosaz, the Modi Hart Shem Tat. Well, as Cargat Bagson of Turo Goria, three the filmy, Chen Sekhlagavigat, Moduna, three the filmish, Cheneba Kutaish. Damit haben wir ihn. Und dann? Schenka Gima Jusmet. I'm here. Modina hot situacija melomani romis papi. Children, children. Yes, papa. Always remember. Yes, papa. Children, children. Yeah. Always remember. Yes, papa. Amit, ჩვენი მისალმობა დასასრულს მივახლოვდა და გვინდა მისალმობა დავასრულოთ ბაბუაჩემი ელექტრიკი ბაბუაჩემის ცნობილი ბოლო სიტყვებით. Თქვენ მასწავლი, თქვენ გლახებო რომელია ნორილა, რომელია ფაზა. Sicili da sena, monspari guaxena, uque aticelia. Cum robis, arguesa repacera, marciucci da itera, desessinea. Madlobs.